სადისკუსიო თემა საკანონმდებლო ცვლილებები და მათი ასახვა ოზურგეთის მუნიციპალიტეტის მოქალაქეებზე გახდათ. დისკუსიის დაწყებამდე დეპუტატმა რამდენიმე წუთიანი მოხსენებით დამსწრე აუდიტორიას ჯანდაცვის საპარლამენტო კომიტეტის საქმიანობის ანგარიში გააცნო. შანიძემ აღნიშნა, რომ ქვეყნის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტული სფერო დღეს ჯანდაცვაა. ხელმისაწვდომი ხარისხიანი ჯანდაცვა და სოციალური უზრუნველყოფა. ქვეყნის ბიუჯეტის მეოთხედი კი ამ სფეროს განვითარებაზე მიდის. Parlamentarma isaubra kharvezebzec, romelis gamostorebadia. Deputatman davstre sazogadoebas erdgvari prezentatsiis shemdeg matvis saintereso kitkhvebis dasmas tkhova. Iqo kitkhvebi pirat problemebze, romlebit sotsialuri saagentos misamartit gamoitkva. Sakrebulos tsevris fraktsia umtsiresobis lideris akhaglontis mier ori initsiativa daisua, romelis munitsipaluri saavatqopos aseve veteranebis sareabilitatsio tsentris amokmedebas ithvalistinebda. Სოფლის ექიმაკი გოჩა შანიძეს დახმარება მათი სახელმწიფო დაზღვევაში ჩართვის, ასევე ზამთარში ამბულატორიის გათბობის კუთხით ხოვა. მაჟორიტარი დეპუტატი გოჩა შანიძე მოსახლეობას თებერვლის მიწურულს ისევ შეხვდება და ამჯერად სადისკუსიო თემა განათლება იქნება. მადლობა მინდა უთხრა დემოკრატიული ჩართულობის აი ოფისის წარმომადგენლებს, ამეთ მსგავსი შეხვედრის ორგანიზების, საკმაოდ საინტერესო შეხვედრის ორგანიზების შესაძლებლობა მოგვეცათ. მოსახლეობის წარმომადგენლებმა, სხვადასხვა სამედიცინო სფეროს წარმომადგენლებმა დასვეს ძალიან საინტერესო მტკივნეული საკითხები, რომელიც თითოეულ ოზურგეთელს აწუხებს, თითოეულ ოზურგეთელის ოჯახს აწუხებს. ეს შეეხებოდა იგივე როგორც სოციალურ სფეროს, იგივე მათი ჯანდაცვის სფეროს და მსგავსი შეხვედრების სწორედ აი ესეთი დისკუსიები არის საფუძველი იმისა, რომ ეს საკითხები იქნას გადაჭრილი და დაყენებული ხელისუფლების სხვადასხვა როლის სხვადასხვა სტრუქტურების წინაშე. აი, ჩემი ინვალიდის შვილების გამო არიან ქმედებ უნარო. მეორე ჯგუფის ინვალიდი მეუღლე, თვითონ მე გულის სავამპროფი ვარ და ვართ ოთხივე ინვალიდები ოჯახში, არც სოციალური, არც პოლისი და ეს პარდო პენსია უნდა ვიკმაროთ წამალშიც, შეშაშიც, იმაში. მე არ ვიცი, მე მგონია რომ თქვენ კარგად რო განსაჯოთ, არაფერ შეარ გვეყოფა მაიფოლი ჩვენ. ხო და პოლისის გარეშე ინვალიდები ნამდვილად არ შეიძლება სექტემბრამდე ავათრაფერე გახდებ და იმედი მაქვს რომ დამეხმარება ეს ადამიანი. ბატონ გოჩაშელთავაზე ჩვენ ქრისტიან დემოკრატებმა ჩვენი ინიციატივა რაც შეეხება საქართველოს მთლიანობისათვის დაღუპული ოჯახებისათვის, საქართველოს მთლიანობის ბრძოლებში მონაწილეთათვის, მათი ოჯახებისათვის და მთლიანად ვეტერანებისათვის სარეაბილიტაციო სამედიცინო ცენტრის შექმნა. ჩვენი გადასახედამ ეს ხალხი ყოველთვის იმსახურებდა ყურადღებას და დღესაც მათ აუცილებლად უნდა ჰქონდეს სარეაბილიტაციო ცენტრიც.